მადლობთ. ჩემს დღევანდელ გამოსვლაში მე მსურს, რომ ღირსებაზე ვისაუბრო. პოლიტიკურ, ეროვნულ და პიროვნულ ღირსებაზე. 2014 წელს საკუთარი თავისუფლებისთვის ბრძოლას უკრაინელმა ხალხმა ღირსების რევოლუცია დაარქვა. ესე დაარქვა, რადგან სჯერა, რომ ერის ღირსება მისი სიცოცხლეა. ღირსების დათმობა კი პოლიტიკური თვითმკვლელობა. ეს სიტყვები თანამედროვე დემოკრატიის და ამერიკის ერთ-ერთ დამფუძნებელ მამას, ალექსანდრე ჰამილტონს ეკუთვნის. და უკრაინელი ხალხი დღეს აგრძელებს საკუთარი ღირსებისთვის ბრძოლას და უარს ამბობს პოლიტიკურ თვითმკვლელობაზე. ეს ღირსება ვნახეთ ჩვენ ჩვენი ვიზიტისას უკრაინაში, სადაც ჩვენი ქვეყნის ღირსებას ვიცავდით, რადგან ღირსებისთვის მებრძოლი ადამიანები იმსახურებენ მხარდაჭერას. სიბრაზის ცრემლებით ხმა გაბზარული და მათზე დაკისრებული მისიის სიმძიმით დაღლილი, მაგრამ პოლიტიკურად სრულიად შეუვალი უკრაინელი პოლიტიკოსების მოსმენისას რთული იყო არ შეგრცხვენოდა საკუთარი ღირსება აყრილი ხელისუფლების. ჩვენი ქვეყნისთვისაც დიახ, ღირსების აღდგენა შევეცადეთ, როდესაც ჩვენი უკრაინელების ერთადერთ თხოვნას ვთქვათ სიმართლე იმაზე, რაც უკრაინაში ხდება, ჩვენი სოლიდარობით უპასუხეთ. და დღეს აქ საქართველოს პარლამენტში მე მსურს, რომ აი თქვენ უმრავლესობის წარმომადგენლებს კითხოთ, რატომ აიძულებთ ქართველ ხალხს უარი თქვათ ღირსებაზე და რატომ აიძულებთ ჩვენს ქვეყანას ჩაიდინოს პოლიტიკური თვითმკვლელობა. დიახ, საკუთარ ქვეყანაზე ღირსების უარის თქმა ის რეზოლუცია, რომელიც თქვენ დაამტკიცეთ უკრაინაზე, და საკუთარი ღირსების უარყოფა არის ის, რომ დღეს დღემდე არც ერთი თქვენთაგანი უკრაინაში არ ჩასულა და უკრაინაში არ ჩასულა არც ერთი ოფიციალური დელეგაცია საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლობით. ჩვენს ღირსებაზე უარის თქმა არის ის, რაც ჩვენ მოვისმინეთ ბრიუსელში, როდესაც ერთადერთი რამ, რაც დადგა დღის წესრიგში ევროკავშირის საქართველოს ურთიერთობებში, არის როგორ გაიძულოთ ევროკავშირმა, რომ საბოლოოდ არ წაართვათ ამ ქვეყანას ევროპული პერსპექტივა და ევროპული მომავალი. საკუთარი ქვეყნისთვის ღირსების აყრად მიმაჩნია მე ის, რასაც ქართული ოცნება აკეთებს დღეს, როდესაც გეოპოლიტიკურ ქარცეცხლში გახვეულ ქვეყანაში ერთადერთი ამოცანით ხართ დაკავებული და ეს არის პოლიტიკური ოპოზიციის განადგურების მცდელობა. მე პირადად საკუთარი ქვეყნისთვის ღირსების აღთად მიმაჩნია ის, რაც დღეს ხდება საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის პატიმრობასთან დაკავშირებით და ღირსების აღრად მიმაჩნია ის, რასაც აპირებთ, რომ დღეს გააკეთოთ აქ ამ დარბაზში და წაართვათ ხალხის მიერ არჩეულ დეპუტატს მისი წარმომადგენლობითი მანდატი თქვენ, რადგან მიიღეთ ესეთი ბრძანება თქვენი პოლიტიკური პატრონისგან, ბიძინა ივანიშვილისგან. საკუთარი ღირსების გრძნობა ადამიანის გონების ჯავშანია. ის, ვისაც ეს გრძნობა გააჩნია, უდრეკია ბოროტებასთან ბრძოლაში და მოქნილია სიკეთის კეთებაში, ეს თქვა ბრიტანელმა ფილოსოფოსმა ჯეიმს ალენმა. თქვენ ამ ქვეყანას ღირსება უკვე ახადეთ და დღეს აქ ამ დარბაზში ერთადერთ რამეს უნდა უპასუხოთ, ერთადერთ შეკითხვას. მზად ხართ თუ არა, რომ საკუთარ თავსაც წაართვათ ღირსება, როდესაც უკანონო სასამართლო გადაწყვეტილების საფუძველზე წაართმევთ მანდატს ხალხის მიერ არჩეულ დეპუტატს. და ეს არჩევანი თქვენი გასაკეთებელია და ისტორიას დარჩება ეს არჩევანი. მადლობა. ქალბატონი მაკაბოჭურიშვილი, შემდეგ ქალბატონი ხატია დეგანოვიც.